საფრანგეთში სამთო სათხილამურო კურორტები მზადაა გასახნელად და ტურისტების მისაღებად, თუმცა ჯერჯერობით უცნობია დაიწყებენ თუ არა მუშაობას 6 თებერვალს, ანუ მაშინ, როდესაც ქვეყანაში სკოლის არდადეგები იწყება. მთავრობის წარმომადგენლებს თემის განსახილველად ცხდომა კვირის ბოლოს აქვთ ჩანიშნული, თუმცა მოქალაქეების პროგნოზები გახსნასა და შეზღუდვის შემსუბუქების კუთხით მაინც პესიმისტური რჩება. ამავდროულად მეზობელ ქვეყნებშიც ადამიანები არასტაბილური გარემოს გამო ყოველდღიურად საკუთარ შემოსავლებს კარგავენ დახურული ბიზნესების ფონზე. ამიტომაც მთის კურორტები, მათ შორის იტალიაში და გერმანიაში, 15 თებერვალამდე არ გაიხსნება. ასეთია ბოლო განახლებული თარიღი, თუმცა მანამდე არაერთხელ შეიქმნა არასწორი მოლოდინები სხვადასხვა ქვეყანაში. ანუ ჯერ იყო და 18 იანვარს იხსნებოდნენ, თუმცა ვირუსული ინფექციის მკვეთრი მატების გამო თებერვლის პირველ კვირამდე გადაიდო. ახლა 15 თებერვალზეა საუბარი. ამ ფაქტს ქვეყნების ნაწილი გაგებით მოეკიდა, თუმცა ზოგიერთ კურორტზე ადამიანებმა უკმაყოფილებაც გამოთქვეს არასწორი მოლოდინების შექმნის გამო. და მათ შორის საფრანგეთში, სადაც მეწარმეებმა სესხი გამოიტანეს ბანკებიდან იმისათვის, რომ ტურისტებს მზად დახვედროდნენ და ინფრასტრუქტურა მოეწესრიგებინათ. თუმცა ეს ყველაფერი ამავე აღმოჩნდა. 15 იანვარს იტალიის მთავრობამ გამოსცა ახალი განკარგულება, რომლის მიხედვითაც გრძელდება შესუდები კორონავირუსის პანდემიის მოსალოდნელი გაუარესების გამო. იტალიის 20 რეგიონში, მილანის გარშემო და ჩრდილოეთ ლომბარდიის ჩათვლით, იმოქმედებს მაქსიმალური მაღალი წითელი ზონის შესუდები. ასევე ლაციო გადავიდა ყვითელიდან ნარინჯისფერ ზონაში, რაც იმას ნიშნავს, რომ დაიხურა რესტორნები და ქალაქიდან გასვლა შესაძლებელია მხოლოდ გამონაკლისის შემთხვევაში, სამედიცინო ან გადაუდებელი მიზნით. ასევე რეგიონებს შორის მიმოსვლა აკრძალულია და ის მასშტაბით ნარჩუნდება ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი ღამის 10-დან დილის 5 საათამდე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ბოლო წლებში მთის კურორტებს გლობალური დათბობის გამო პრობლემები ექმნება, რადგან არ არის თოვლის შესაბამისი რაოდენობა, რომ სრიალი იყოს შესაძლებელი და კურორტის ადმინისტრაციას ხელოვნური გათოვლიანება უწევს. წელს კი საკმარისი რაოდენობის თოვლი მოვიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ზამთრის სეზონისთვის იდეალური პირობებია შექმნილი და ეს კიდევ ერთი გულდასაწყვეტი ფაქტია ადგილობრივებისთვის.